ვიმყოფებით კლასიკურ გიმნაზიასთან. ის ძალიან ლამაზი და ძალიან დიდი ისტორია აქვს. დღეს ჩვენ გავეცნობით კლასიკურ გიმნაზიას. გულიდან, შიგნიდან, თუ რა ხდება ამ ლამაზი კედლების შიგნით. დღეს შაბათია, ამიტომაც აქაურობაც არიენია. სხვა შემთხვევაში აქ გავლაც კი შეუძლებელია. ულამაზესია. ძალიან დიდი ისტორია სითლის ეს სკოლა. როგორც ხედავთ, საახალწლო სამზადისია სკოლაში. მესამე სართულზე დარბაზია. როგორც იცით, ეს სკოლა დაიწყო სამოქალაქო ომის დროს და მის მერე სკოლის ამ კედელზე დარჩენილია ეს აბრა. ამოვედით მესამე სართულზე, სადაც არის ეს ისტორიული დარბაზი. აქ მიმდინარეობს გენერალური რეპეტიცია საახალწლო ზეიმისთვის. აი ჩვენი დარბაზის ისტორიაც. იქ შიგნით მასწავლებელი ძალიან ნერვიულობს. ახლა შევავთ და გავიგებთ რა ხდება რეპეტიციას. სიუჟეტს ჩუმატვირებთ, ვინაიდან რეპეტიცია გრძელდება. ეს თბილისი შიგნიდან არის. ჩვენი მედი გვაქვს, რეპეტიცია წარმატებით დამთავრდება და ღონიძიებაც ლამაზი გამოვა. თუმცა ეს სიუჟეტი არის არა საახალწლო კონცერტზე, არამედ თბილისზე, თბილისის და არა მხოლოდ თბილისის. არამედ მთელი საქართველოს საამაყო სკოლაზე, კლასიკურ გიმნაზიაზე. სადაც უდიდესი ისტორია აქვს. ეს არის თბილისის შიგნიდან, კლასიკური გიმნაზიის შიგნიდან. ის რაც გარედან არ ჩანს.